მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 11 საათზე. სტუდიაში თქვენთვის თორნიკე კვერენჩხილაძე მუშაობს. სამწუხაროდ პრემიერ ივანიშვილი საგანმანათლებლო ორგანოში საპარლამენტო უმრავლესობას ხვდება. შეხვედრის შესახებ ცნობილი გუშინ საპარლამენტო სესიის დასრულების შემდეგ გახდა. დავით უსუფაშვილმა უმრავლესობის წევრებს მოუწოდა, რომ ხვალ დილით შეხვედრა გაიმართებოდა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილთან. ვისაუბრებთ კოორდინაციაზე, დაგეგმარებაზე, მთავრობასა და პარლამენტს შორის ურთიერთობაზე და განსაკუთრებით დიდი რეფორმები, რომლის გატარებასაც ჩვენ ვაპირებთ, რომ დეკემბრის თვის განმავლობაში მოხდეს ამის დაგეგმარება, ესეც დავალება მინდა გავცე. Но могли бы максимальную координацию იყოს парламентსა და მთავრობას შორის. ძალიან ბევრი განცხადებები ეკეთება შეუთანხმებლად. Мне მგონი ჩემს განცხადებებსაც ბევრი აღარ კითხულობ ჩემს გამოსვლებს და განსხვავებულ პოზიციებს იჭერენ ხშირად დეპუტატები და ნუ ამაზე მეუთითებთ რომ ვისავლოთ ეს ნორმალური პროცესია. პრინციპში ჩვენ აბსოლუტური უმრავლესობა პირველად ხელისუფლებაში პარლამენტარები ძალიან ბევრი ახლები არიან. რაღაც დრო გავიდა და პირველი მოთხოვნა გავიარეთ ახლა უნდა უფრო დისციპლინირებული ვიყოთ და უფრო მეტი კოორდინაცია იყოს ერთმანეთს შორის.